ეს უკვე საქართველოს არის ფუნქცია დაკარგული. მაპატიეთ, დაიმპოტენტებული, პარალიზებული მოვლენა მსოფლიო გეოპოლიტიკურ რუკაზე. არავინ არაფრად არ გთulis. არავინ არსად არ გვებადიჯება. არავინ არ გვეკითხება ხურმარახილია. არავის არ აინტერესებს ჩვენი აზრი, მათ შორის როცა ჩვენ ბედს ვწყვეტავენ. მაშინაც კი იმ ღონისძიებებზე, იმ სიმპოზიუმებზე და შეხვედრებზე. ეხლა ვინმე წარმოიდგენდა, რომ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი ჩამოვიდოდა ბაქოსა და ერევანში და თბილისს გვერდს აუქცევდა. თანაც ჩამოვიდოდა არა პროტოკოლური, ფორმალური ვიზიტით, არამედ გეოპოლიტიკურ ვითარებას სტრატეგიული შეთანხმებებით და გადააწყობდა და საქართველოს დაკარგავდა, მინიმუმ დღეს ასეა, დადგებოდა თავისი გეოპოლიტიკური ფუნქციის დაკარგვის საფრთხესთან. და ნებისმიერი სახელმწიფო არსებობს თავისი გეოპოლიტიკური ფუნქციით. თუ ეს ფუნქცია არ არის დამოუკიდებელი, სახელმწიფო არ არსებობს. ეს არის კაცობრიობის ისტორიული კანონი. აი ახლა დედამიწაზე 6000-მდე ერი და ეთნიკური ჯგუფია, მაგრამ სახელმწიფო მარტო 200-ია. ეს 200 სახელმწიფო გეოპოლიტიკური დატვირთვის მიხედვით არის შექმნილი და აღიარებული და არა ეროვნული, ან თქვათ რელიგიური ნიშნით. ეხლა მოგეხსენებათ, ქურთები 50 მილიონია, მაგრამ არ აქვს დამოუკიდებელი სახელმწიფო, განფენილნი არიან სირიის, თურქეთის, ირანის და ერაყის ტერიტორიაზე. გეოპოლიტიკური მოთხოვნილება არ არის თურქული სახელმწიფო შექმნაზე. 50 მილიონი ხალხი. თამილები სამხრეთ ინდოეთში, სამკუთხედში 70 მილიონია. არავის აზრად არ მოვა იბრძვიან, სხვათა შორის დამოუკიდებლობა უნდა იმათაც ერაყანები. არავის აზრად არ მოვა, რომ ეს ამათი დამოუკიდებლობა აღიაროს. არ ვერ ხედავენ გეოპოლიტიკურ ფუნქციას რეგიონში და მთლიანად პლანეტარული მასშტაბით. და ჩვენი გეოპოლიტიკური ფუნქცია, ჩვენი არსებობის საფუძველთა საფუძველი იყო აბრეშუმის გზა, შუა კორიდორი, გზა, მაგისტრალი, რომელიც აკავშირებს პირდაპირ ვთქვათ, წყნარ ოკეანესა და ატლანტიკური ცივილიზაციის ყველაზე წამყვან სეგმენტებს და ეს გზა გადიოდა მხოლოდ საქართველოზე. ივანიშვილის გამოუსწორებელი და წარუხშლელი დანაშაული ჩვენი ერის და მომავლის წინაშე არის ზუსტად ის, რომ აიძულა ჩვენი მოკავშირეები ევროპა და ამერიკა ეძებნათ საქართველოს გარდა სხვა ალტერნატიული გზა და ვინც ეძებს ის პოულობს ნათქვამია და აგერ იპოვეს აზერბაიჯანსა და სომხეთზე გამავალი ზანგეზურის კორიდორი, სადაც დაგეგმილია, რომ რამდენიმე წელში გადაინაცვლებს არა მარტო სახმელეთო ტვირთები, რომელიც საქართველოსზე გადის და მილიარდი მოგება მოაქვს ქვეყნისათვის და ამ მილიარდი მოგებიდან 70%-ს აი ეს ორფეხა ღორების კოლტი ეზიდება სახში, ვიზაც გითხარით ქართველი ბიზნესმენების სახით, არ მარტო სახმელეთო, არამედ გადავა სარკინიგზო, გადავა